ქვემო ქართლის რეგიონში COVID ინფიცირების ახალი შემთხვევა არ დაფიქსირებულა. ამის შესახებ ქვემო ქართლის გუბერნატორმა შოთა რეხვიაშვილმა განაცხადა, მისი თქმით ეპიდემიოლოგებმა ბოლნისსა და მარნეულში მასშტაბური კვლევები ჩაატარეს. მარნეულში 303 საკვლევი მასალა აიღეს, ბოლნისში 35 და მათგან ახალი კორონავირუსი არც ერთ შემთხვევაში არ დაფიქსირებულა. გუბერნატორის თქმით, სოფელ ქვემო ბოლნისში 6 აპრილის შემდეგ ინფიცირების ახალი ფაქტი არ დაფიქსირებულა და აქედან გამომდინარე, შოთა რეხვიაშვილი მიმართავს ეპიდემიოლოგებს გასცენ რეკომენდაციები თუ რამდენადაა შესაძლებელი ქვემო ბოლნისში каранტინი მოიხსნას. დღეის მდგომარეობით თემში დაავადებული არ ყავს, ბოლო დადასტურებული ფაქტი იყო 6 აპრილიდან და აქედან გამომდინარე დინამიკა აღარ ყოფილა განურცობის და ჩვენ მივმართავთ ეპიდემიოლოგებს რეკომენდაციები გასცენ აი ამ მოვლენებიდან და გავრცელების დინამიკიდან გამომდინარე რამდენად შესაძლებელია საკარანტინო რეგულაციების მოხსნა.